გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ზიარში გამთენიისას ყანდიაშვილების ცხვრის ფარას მგლების ხროვა შეესია და 25 ცხვარი გაანადგურა. შემთხვევის დროს სახლში ოჯახის ყველა წევრი იმყოფებოდა, თუმცა მტაცებლის შიშით მათ ეზოში გასვლა ვერ მოახერხეს. სოფელში ამბობენ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა მტაცებელმა სოფელს ზიანი მიაყენა. ზიარის მოსახლეობა ადგილობრივი გამგეობისგან სამონადირო ჯგუფების შექმნასა და მტაცებლის ლიკვიდაციას ითხოვს. დილას ჩემმა მეუღლემ რომ უნდა გამოერეკა, ნახა რომ 17 სული ცხვარი უკვე დაბლა ყელ გამოღადრილი ეყარა, 3 სული ბატკანი წაყვანილი იყო, 7 სული ისე აი დამახინჯებულები არიან, რომ არ ამგონია რომ გადარჩნენ ისინიც. ეს დიდი შემოსევა არის ძალიან მგლებისა. უკვე საშიშია ღამე გამოსვლა გარეთ. ბავშვებიცაც გვეშინიან რომ ღამე გარეთ არ გავიდნენ ქუჩაში, რომ რამე არ მოხდეს შემთხვევა.